საქართველოს. სანამ სტუმარს შეგახვედრებდეთ, მანამდე მინდა წარვიგინოთ ლიკა მაჩხანელის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელშიც საუბარი იქნება იმაზე, რომ გამოიცა ვეფხისტყაოსნის გამოცემათა სრული ბიბლიოგრაფიული აღწერილობა, რომლის შესახებაც ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს სტუმართან ერთად, ხოლო სტუდიის სტუმარი იქნება ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე პატრონი ლევან თაქთაქიშვილი. ნახოთ სიუჟეტი და შემდგომ უკვე უფრო დაწვრილებით სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. ეროვნულ ბიბლიოთეკაში, სადაც არის პრეზენტაცია ვეფხისტყაოსნის გამოცემების სრული ბიბლიოგრაფიული აღწერილობით, ილუსტრაციებით აქვს ამ აღწერილობას დარღვი და მრავალფერ საინტერესო მონაცემებს შეიცავს ეს ბიბლიოგრაფიული აღწერილება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვაწყოთ პატარა გამოფენა, რომელიც სწორედ არის აქ გამოფენაზე წარმოდგენილი არის ვეფხისტყაოსნის სხვადასხვა ეგზემპლარები. პირველ რიგში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ უნიკალურ, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რაც არის დაცული ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ეს არის 1712 წელს პირველად თბილისში ვახტანგ მეექვსე სტამბაში დაბეჭდილი ვეფხისტყაოსი 1712 წელს და არის ძალიან მაღალი პოლიგრაფიული დონის პირველი ნაბეჭდი ვეფხისტყაოსანი და ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი ცალი. ზოგადად აქ წარმოდგენილი ექსპონატები თქვენ ნახავთ, აი აქ მაგალითად წარმოდგენილია ექსპონატები ევროპულ ენაზე. არის თარგმანები ვეფხისტყაოსნის თაღები იტალიურ, ესპანურ, ფრანგულ ენებზე, აი სხვა რუმინულ, აი ეს და თანდათან ეს ექსპოზიცია თქვენ აქ ნახავთ გამოცემებს აღმოსავლურ ენაზე, კავკასიურ ენებზე, ნახავთ რუსულ ენებზე, აი ძალიან საინტერესო გამოფენაა. აქ არის გამოფენილი ექსპონატები თურქულად, სპარსულ ენაზე ნათარგმნი ექსპონატები, რომელსაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ არაერთ ენაზე თარგმნილია ეს და ძალიან პოპულარულია და არა მარტო ჩვენთვის ძვირფასია ეს ვეფხისტყაოსი, არამედ მთელი მსოფლიოში. გამომცემლობა სეზანმა რამდენიმე წლის წინ გამოსცა პროექტი ჩვენ და ვეფხისტყაოსანი 5 ტომეული იყო. და მთხოვეს რომ იყოფილიყო კატალოგი ვეფხისტყაოსნის სრული კატალოგი. ჩვენ ეს მაშინ გავაკეთეთ ეს 2009 წელს, მაგრამ მაშინ იყო დაფიქსირებული საქართველოში 386 გამოცემა. მეტი ჩვენ არ ვიცოდით თუ საზღვარგარეთ იქნებოდა ვეფხისტყაოსნის სხვა გამოცემები. მას შემდეგ დიდი დრო გავიდა, ახალი გამოცემებიც გამოვიდა. ჩვენ დავადგინეთ ბევრი გამოცემა, მაგალითად ჩინეთში, მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, სადაც ეს გამოცემები არავინ არ იცოდა. ჩვენ ეს გამოცემები ავწერეთ, მისი ილუსტრაციები განვათავსეთ ამ წიგნში და აქ არის 503 გამოცემა, დღეისათვის მსოფლიოში ყველაზე სრული კატალოგია. და მის მფლობელს შეუძლია იმოგზაუროს ვეფხისტყაოსნის გამოცემათა სამყაროში და ყველაზე საინტერესო არის რომ იქ არის ისეთი ემიგრაციული გამოცემებიც, რომელიც პირველად იბეჭდება ამ წიგნში. ლევანდელი წელი ყველას კარგად მოეხსენება შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეა. ასე რომ ნებისმიერი გამოცემა, რომელიც ვეფხისტყაოსანს შეეხება, არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. მით უფრო ასეთი ბიბლიოგრაფიული გამოცემა. ეს არის ძალიან მძიმე შრომის შედეგი. მეორე გამოცემა შედარებით სრულყოფილი და ბუნებრივია, რომ მუშაობა უნდა გაგრძელდეს. ეს არის ჩვენი ერისთვის შემოქმედებითი მეხსიერებაც და ვეფხისტყაოსნის მომავლის კვლევის თვალსაჩინით და ამ გადასახედიდან რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ის ღვაწლი, რომელიც გასწიეს ქალბატონმა მანანა კარტოზიამ, ბატონმა ლევან თაქთაქიშვილმა და ბატონმა მამუკა ჩხეიძემ. ვფიქრობ, რომ ამ კუთხით მუშაობა ჩვენ კიდევ უფრო უნდა გავაღრმავოთ, იმიტომ რომ ვიტყოდი ასე ჩვენ დიდი შოთა რუსთაველის წინაშე ვალსჩვენებთ.
Ილონ მშვიდობისა კიდევ ერთხელ, როგორც დაგვერდით, სტუმარი ყავს ეთერში. Სიამოვნებით წარმოგიდგენთ კიდევ ერთხელ მას ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე ბატონი ლევან თაქთაქიშვილი. ილონ მშვიდობის ბატონი ლევან, ქრისტე აღდგა. Browse დაესწარით, გილოცავთ. ბატონი ლევან, ასე გილოცავთ თქვენ ამ გამოცემას, რომელიც ახლახანს გამოიცა, თქვენ ამბობთ საშვილიშვილო საქმე გააკეთეთ ბატონი ლევან და მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამისათვის თქვენს და თქვენთან ერთად მომუშავე და მოვაწე ადამიანებს. ბატონი ლევან, ზოგადად სიუჟეტის საშუალებით ჩვენმა მაყურებელმა შეიტყო თუ რა შეეხებოდა ეს გამოფენა და რაზე იყო საუბარი, მაგრამ თქვენგან უფრო დაწვრილებით შევიტყოთ უნებრივია ამ ინფორმაციას. თავდაპირველად, როგორც სიუჟეტში იყო აღნიშნული, 2009 წელს განხორციელდა ეს პროექტი, თუმცა ახლა განახდა. რა იყო ამის მიზეზი, რომ ვთქვათ? ეს იყო 2009 წელს იყო გამოცემა სეზანის, ესე იგი და პირადად ქალბატონი მანანა კარტოზიას დიდი გმირობა, რომ გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინა პროექტი ჩვენ და ვეფხისტყაოსანი და ამ პროექტის მიხედვით იყო 5 ტომეული განსაზღვრული, ერთ-ერთი ტომი იყო თვითონ ვეფხისტყაოსანი, მეორე იყო ქეთი მატაბელის ილუსტრაციებით იყო გამოცემა, ილუსტრაციები იყო მხატვარი ცეცხლაძის მიერ, იყო არაბულის ესე იგი ტექსტი იყო და ერთ-ერთი ტომი ქალბატონმა გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინა ესე იგი ცალკე ბიბლიოგრაფია. ანუ სრული ბიბლიოგრაფია და აი ამ ამბავში თხოვა დახმარება. მეც რა თქმა უნდა დავიწყე ამაზე მუშაობა, რა თქმა უნდა აქამდე იყო ბიბლიოგრაფიების ცალკე ისტორია აქვს და თუ გნებავთ შემდგომში ცალკე მოყვეთეს ამბავი და ერთი სიტყვით მე არ ვიცოდი თუ რა პრობლემებს წავაწყდებოდი, იმიტომ რომ ამ ძველ ბიბლიოგრაფიებში იყო ისეთი გამოცემები, რომლებიც საბჭოთა პერიოდში, ხა საბჭოთა კავშირში ეს მიწვემა უფრო დიდი იყო თვითონ რესპუბლიკებთან, თვითონ საზღვარგარეთთანაც, მაგრამ იყო ქვეყნები, რომელთაც იყო პრობლემები, მაგრამ მთლიანობაში უფრო არ მეგონა თუ ასეთი ზერერად იქნებოდა დამოკიდებულება ვეფხისტყაოსნის კატალოგთან. მაგრამ იყო კურიოზებიც, მაგალითად გერმანულ გამოცემებში იყო და ვეძებდით ჩვენ ისეთ გამოცემებს, როგორც არის ლაისტის 1890, 91, 93, 1933 წლის გამოცემა, იტალიური გამოცემას აწერია, რომ ლაისტის გამოცემა არის 1933 წელს გამოცემული. ესეც პრინციპში ჩვენ თავიდან ვენდობოდით, მაგრამ შემდგომში გადავამოწმეთ ბიბლიოთეკებთან და დავინახეთ, რომ ძალიან ბევრი გამოცემა ბუნებაში არ არსებობდა. მაგრამ ამავე დროს აღმოჩნდა გამოცემები, რომლებიც ბუნებაში არსებობდა და ჩვენ არ ვიცოდით. აი მაგალითად ჩინური გამოცემები იყო კურიოზი ის, რომ ბუნებაში ეძებდნენ პეკინში გამოცემულ 1953 და 54 წლის გამოცემას, მაგრამ სინამდვილეში პეკინში თვითონაც ჩინელებმაც გითხრეს და დაგვიდასტურეს, რომ შეუძლებელი იყო ამ წინის გამოცემა, იმიტომ რომ 59 წლამდე პეკინი იყო ოკუპირებული იაპონელების მიერ და ეხლა ჩვენ რო ვეძებოთ მაგალითად ცხინვალში ან აფხაზეთში გამოცემული ქართული გამოცემები იცით კარგად იქ თეორიაში არ გამოვა. აი ესეთი სიტუაცია ჩინურ გამოცემებში და ჩვენ ამოვიდეთ კატალოგიდან ის გამოცემები, მაგრამ სამაგიეროდ აღმოჩნდა შანხაიში გამოცემული ეს გამოცემები, შემდგომში შანხაიში სხვა გამოცემებიც, მათ შორის ვიპოვეთ ეს კომიქსი ვეფხისტყაოსნის, რომელიც რამდენჯერმე გამოცემულა. ერთი სიტყვით დავინახეთ, რომ იაპონია რუსეთის შემდეგ მეორე ქვეყანა არის, რომელმაც ყველაზე მეტი გამოცემა. საინტერესო ზუსტობები რატო იყო დაუშვათ, აი ვიცოდით რომ იყო და არ იყო და აი ეს ზუსტობები რამაც გამოიწვია, რაც ეხლა ლენინის ყოფილი ლენინის ბიბლიოთეკის კატალოგში, რომელიც ბაბაიანის მიერ არის გამოცემული, იქაც შეცდომა არის. არ ვიცი, წიგნს აწერია შანხაი და რატომღაც აღნიშნეს პეკინი. ალბათ მაშინ ყურადღება არ მიაქციეს და ერთ-ერთ შეცდომამ შემდგომში გამოიწვია ეს დიდი ის. მაგრამ პრინციპში ეს პრობლემა ეხლა გადაწყვეტილია, თუ რატომ იყო ეს ვეფხისტყაოსანზე ასეთი ჩინეთში ასეთი დიდი ინტერესი, ამაზედაც ჩანს, რომ ესე იგი ეს ინტერესი არ დაიწყო მაუძედუნიდან, მაუძედუნამდე ესე იგი ჩანკაიშის დროს გამოუციათ ესე იგი ეს ვეფხისტყაოსანი და ეთქობა ჩანკაიშს უნდოდა თვითონ რომ სტალინთან ქონოდა კარგი ურთიერთობა, მე ეგრე ვფიქრობ და ალბათ მისი ვაჟიც მაშინ მოსკოვის უნივერსიტეტში სწავლობდა და როგორც ვიცი
ამ ვაშს ჩამოუვიდა სტალინთვის გადასაცემად. წიგნის ილუსტრაციები ამ ჩინური გამოცემების პირდაპირ თეორიის ნახატებია გადახატული, ოღონდ სახეებში იგრძნობა ჩინური გავლენა. შემდგომში კომიქსები ესეთი დიდი პატივი არც ერთ ქვეყანას არ მიუწია ვეფხისტყაოსნისთვის, კომიქსებში თითქმის მთელი ისტორია არის მხატვრულად დახატული, ესეთი რამე ქართველებსაც ჯერობით არ გავიკეთებია, აი ახლა ეს კომიქსები რომელ ქვეყანას ეკუთვნის? კომიქსებიც ასევე ჩინური გამოცემებია და ტირაჟებიც არის დიდი 60,000 და 5 ჯერ არის გამოცემული. ეს მარტო ესეთი ეგზოტიკურ ქვეყნებთან დაკავშირებით, მაგრამ აღმოჩნდა რომ ქართულშიც ქონია ძალიან ბევრი კურიოზი, აღმოჩნდა ისეთი გამოცემები, რომლებიც საერთოდ არ იყო დაფიქსირებული ქართულშიც. ბოლოს ესეთი სურათი დავინახეთ, რომ ესე იგი თუ მე-18 საუკუნეში გამოვიდა ერთი ცალი გამოცემა თქვენი 1712-ის, მე-19 საუკუნეში გამოვიდა ესე იგი სულ 15 ცალი ქართულ ენაზე, მე-20 საუკუნეში გამოვიდა 64 ცალი, ნახეთ როგორ იზრდება და 21 საუკუნეში უკვე 64 გამოცემაზე მეტი გვაქვს გამოცემა. ანუ პრაქტიკულად ამ 16 წელიწადში გამოიწვით იმდენი, რამდენიც გამოვიდა ესე იგი მთელს მე-20 საუკუნეში. მაგრამ ტირაჟების მხრივ გაცილებით სურათია. განცი ტირაჟები თუ იქ იყო 100,000 და 75,000-ში ფარგლებში ტრიალებდა საბჭოთა პერიოდში, ახლა ტირაჟები მაქსიმუმი არის 3,000. ასე რომ კი რაოდენობა არის წიგნების უფრო დიდი, მაგრამ სამაგიეროდ ტირაჟებში აი ეს არის რომ თან გაითვალისწინეთ რომ ეს წიგნები სახში დევს და კიდე ყიდულობს მაინც ხალხი, ამიტომ ეს წიგნები ხო ქართულ ოჯახებში არსებობს. კიდევ საინტერესო არის რომ ჩვენი სურათებიდან გამოდის რომ ყველაზე მეტი ჯერ გამოვიდა გამოცემა ნოდარ ნათაცის. ეს არის სასკოლო ვეფხისტყაოსანი. ასევე ყველაზე მეტჯერ გამოსცა გამოცემა ბადრი შარვაცა. არის ესეთი კაცი, რომლებიც სულ ყველანი ჩვენს გვერდით არიან. ხო. კიდევ მე შემიძლია კიდევ გითხრათ ესეთი საინტერესო ინფორმაციები, რომ აი ბოლო წლებში განსაკუთრებით გახშირდა აზერბაიჯანში ვეფხისტყაოსნის გამოცემა და აზერბაიჯანმა მაქსიმალურად ესე იგი ბოლო ახლა ვეთქვით ესე იგი 2012, 2013, 2014 სამ წელიწადში გამოსცა ბოლო სამ წელიწადში გამოსცა ესე იგი სამჯერ უნიკალურ უმაღლეს პოლიგრაფიულ დონეზე ვეფხისტყაოსანი. ამ კატალოგში ჩვენ პირველად შევიტანეთ 1937 წელს სოხუმში გამოცემული ესე იგი ვეფხისტყაოსნის თარგმნის მცდელობა ყოფილა, ესე იგი ზიჩის ილუსტრაციებით, სულ 70 გვერდია, მაგრამ ვეფხისტყაოსანი ქვია. ეს გამოცემა არის ესე იგი აფხაზურ ენაზე, რა თქმა უნდა და ლათინური შრიფტით. შემდეგში 37 წელს გამოდის პირველი ცდა ქართული შრიფტის ბეჭდვისა, რომელმაც დაბეჭდეს ავთანდილის ანდერძი და იყო ვეფხისტყაოსანი და ზედაწერია რომ ეს არის პირველი ცდა ქართული ასოებებზე, ესე ქართული ასოების გადაიყვანის 37 წელს ლათინური შრიფტიდან ეს აფხაზური გამოცემა. და შემდეგში 41 წელს თხზულებათა სრულიკრებული ერთ-ერთი საბჭოთა კავშირის გამოცემებში ყველაზე მაღალ დონეზე გამოიცა აფხაზურად ვეფხისტყაოსანი სიმონ ჯანაშიასა და ესე იგი ჩვენი გულიას რედაქციით. ასევე აქვე არის ქართული ასოებით გამოვიდა 53 წელსაც ვეფხისტყაოსანი, რომელიც ძალზე იშვიათია. ჩვენ ამ კატალოგში შეტანილი გვაქვს და მისი ილუსტრაციებიც ვნახეთ ჩვენ ბიბლიოთეკაში იყო, ყოველ ეროვნულ ბიბლიოთეკაზე აქვს ეს გამოცემა. და აი ასე გერმანულებში გითხარით რომ გავასწორეთ ჩვენ ლეისტი და დავადგინეთ რომ ეს არის 1890 წელს გამოცემა და სხვა გამოცემა აღარ არსებობს. ჩვენ მოვიძიეთ ესე იგი 1929 წლის გამოცემა პროზაულად, ეს არის პეჩინასა თარგმნი არის და რომელიც აქამდე არ აქონდა ეს ვნახეთ და ეხლა ხელნაწერთა ინსტიტუტში ინახება ეს გამოცემა. ამავე დროს ბიბლიოთეკაში, ეროვნულ ბიბლიოთეკაში 1891 წელს 1888 რუსული გამოცემები, ესე იგი იწყება ერთი გამოცემით, რომელიც გამოვიდა 1885-ში და შემდგომი გამოცემა მეუნარგიას გამოცემა. ერთი წამით, ხო.
აი ნეონერგიის გამოცემა 1888 წლისა, ანუ რუსული მეორე გამოცემა იყო ლეგენდარული. არავინ არ იცოდა, არც ერთ ბიბლიოთეკაში არ იყო დაცული. ჩვენთან ბიბლიოთეკაში კიდევ ერთხელ რომ დავათვალიერეთ ეს გამოცემები, ჩვენ მივაგენით ერთი გამოცემა, რომელიც 1800 ეს გამოცემა მეორე გამოცემა 1890-ში გამოვიდა, მაგრამ ამ წიგნს 88 წელი რო აწერია, ესე იგი კარგად შრიფტის გაცვეთილი იყო შრიფტი და ეგონა აღწერს ძველად რომ ეს იყო 88, არამედ 1890 და ჩვენ აქაც უკვე ეროვნულ ბიბლიოთეკას აქვს ეს გამოცემა, რომელიცაც აქამდე თვლიდნენ რომ ალბათ უკვე რა განადგურებული იყო, იმიტომ რომ კომუნისტების დრომდე ამ წიგნით არავინ არ დაინტერესებულა, ეს იყო ქართული შვილისეული ვეფხისტყაოსანი გამოდიოდა, იმაში უდებდნენ რუსებს რომ წაეკითხათ ეს პატარა ბროშურა და აი ერთ-ერთმა ადამიანმა ეს ყდაში ჩასვა და ამით გადარჩა ეს გამოცემა. საერთოდ რაც უფრო გამოცემა უფრო მდიდრულია, ის უფრო შეინახება და ყველაზე უბრალო და ყველაზე პატარა გამოცემები ყველაზე მარტივად ნადგურდება. ამიტომ ამ გამოცემაში აი მაგალითად ძალიან იშვიათი გამოცემებია ისეთი, რომელიც საბჭოთა პერიოდში აგანიუკის დამატება იყო. აგანიუკში დებდნენ პატარა ესე იგი რუსთაველის გამოცემას, რომელსაც მე აგანიუკის მკითხველი დაკეცავდა და ყდაში ჩასვავდა. აი ასეთი გამოცემები პირველად იბეჭდება ამ კატალოგში. ესე იგი ჩვენი მცდელობით თუ პირველი კატალოგში იყო 386 გამოცემა, ჩვენ ეხლა 503 გამოცემა გვაქვს. რა თქმა უნდა, ამ ყველა ჩვენი აღმოჩენილი არის ახალი გამოცემების გამოდიოდა. მაგრამ აი ასე და როდესაც უკვე ჩაუშვით გამოცემას სტამბაში და ჩავაბარეთ, აღმოჩნდა რომ მეორე დღეს გავიგე რომ კორეაში გამოცემულა ვეფხისტყაოსანი, ასე რომ მართალია ეს კატალოგი ვაჩვენეთ მაყურებლებს. აი კატალოგი სრულია, იმიტომ რომ 2015 წლის ჩათვლით არის და ეს 2016 წლის გამოცემა, მაგრამ რამდენიმე ხნის მერე ეს კატალოგი უკვე ძველი იქნება, ამიტომ ნაიდან ემატება და შეიძლება ვთქვათ რომ ამ ეტაპზე ეს არის ყველაზე სრულყოფილი გამოცემა. ხან აგზელებთ მუშაობას ისევ ამ კუთხით, ხო? მოტანილება მოიძიოთ კიდევ მაქსიმალურად. დიახ. თქვენ რამდენად გვაქვთ უნიკალური კოლექცია თავად ოჯახში? კი, მე მაქვს უნიკალური გამოცემები სახში, პატარაობიდან ვაგროვებდი ვეფხისტყაოსანს. აჰა, ეს იყო თქვენი გატაცება. ეს ინტერესი ბავშვებიდან ეს დაიწყო იქიდან რომ პაპაჩებს მქონდა 1966 წელს აჩუქეს 10 ვეფხისტყაოსანი სხვადასხვა ენაზე, მაშინ ესე იგი იყო იუბილე და ბებიაჩემ ძალიან უფრთხილდებოდა ამ გამოცემებს და მეუბნებოდა რომ სულ აი პაპაშენს 10 ვეფხისტყაოსანი. მე ნახე მაღაზიაში ერთი ისეთი რომ ძალიან მქონდა დაუმატე. ეხლა მე მაქვს 470-მდე გამოცემა. ანუ 503-დან სადღაც 33 მაკლია. დიდი განძია ნამდვილად. დიდი მადლობა. ბატონო და უშუალოდ ამ ბიბლიოგრაფიულ აღწერთან დაკავშირებთან კიდე ცალკე მოგახსენებთ თქვენ წერან ბრძანეთ და სიამოვნებით მოგისმენთ. ესე იგი ბიბლიოგრაფიის ძველი ისტორია. დიახ, ძველი ისტორია. პირველი ბიბლიოგრაფია თვითონ ვეფხისტყაოსანს 19 საუკუნის 1877 წელს გამოცემულ ვეფხისტყაოსანს ახლავს. ეს არის ერთი ფურცელი და შიგნით არის ჩამოწერილი ის გამოცემები, რომელიც იქამდე იყო გამოცემული, მაგრამ 7 გამოცემა არის წარმოიდგინეთ ქართული. შემდგომში თვით ქართული შვილისეული გამოცემაც იყო მე-9 წარმოიდგინეთ, ეხლა რა რაოდენობის ანუ იყვნენ ოჯახები, რომელსაც ყველა ქართული გამოცემა ჰქონდათ, სულედ უბრალოდ არც შეუგროვებიათ, არც არაფერი. აი ეს 7-8 წიგნი და სულ ეს იყო. მეორე ბიბლიოგრაფია შეიდგა 1937 წელს, როდესაც იყო იუბილე 750 წელი რუსთაველის, აი მაშინ ეროვნულ ბიბლიოთეკას დაუკეთეს ეს და გააკეთა ქალბატონ თამარ მაჭავარიანმა, რომელიც არის უკვე ბროშურა. 1966 წელს გააკეთა ნოდარ გურგენიძემ, მეცნიერებათა აკადემიის ბიბლიოთეკის ლეგენდარულმა დირექტორმა, რომელიც ასევე ვეფხისტყაოსნის მოწყვლელი იყო და კოლექციას აგროვებდა. მისი გამოცემა უკვე მოზრდილი ბროშურაა და ჩვენამდე იყო ბატონი ლევან მენაბდე, მე არ მინდა გამოვიწყდეს ეს თავარი არის ის რომ ლევან მენაბდემ პირველად მოგცა გზა თუ რა გამოცემები უნდა შეგვეტანა და რა გამოცემები ითვლებოდა ვეფხისტყაოსანი, ადაპტირებული ტექსტები არის, ვთქვათ, ხალხური ვეფხისტყაოსანი არის ქართულ ენაზე, ასე არის კიდე ვეფხისტყაოსნის შინაარსი, რას მოგვითხრობს ვეფხისტყაოსანი, ეხლა უამრავი გამოცემა გამოდის, მაგრამ ლევან მენაბძემ გადაწყვიტა, რომ კატალოგში ეტანა მხოლოდ ორიგინალი ტექსტი სადაც იყო და სრულად სადაც იყო.
ამ შემთხვევაში არსი გავაგზავნეთ ჩვენს ზუსტად ამ ეს გამოცემა ზუსტად ლევან მენამდის არჩეული გზით განვაგზავნეთ. და ლევან მენამძე 91 წელს ბაჩუკა მიენს კატალოგი მისი გამოცემული და იქიდან დაიწყეს შეგროვება მე ამ გამოცემების და ცხონებული რომ მოსწრებოდა ამ წელს ძალიან გაიხარებდა, მაგრამ მე მიხარია რომ მისი ოჯახის სიძე ბატონი თამაზ ჯოლოგუამ მე დამირეკა დღეს და შემიქო ეს კატალოგი, თუმცა ერთ-ერთი პატარა შეცდომაც მითხრა, რაც შემშლია, მაგრამ შემი კატალოგში გავასწორე. დიდი მადლობა, მომავალში მადლობა მობრძანებაში და ძალიან მნიშვნელოვანი სახის გაკეთებისათვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე ბატონ ლევან თაქთაქიშვილი იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი. ახლა კი შემოგთავაზებთ ლევან სილაგაუს მიერ უკაცრავად ქეთევან რაშეკიძის